დეპუტატმა ნანა ყეინიშვილმა ქართული ოცნება დატოვა და საპარლამენტო არჩევნებში მონაწილეობას პარტია ჩვენების სახელით მიიღებს. დეპუტატმა მიზეზად ქართულ ოცნებაში ნაციონალური მოძრაობის ყოფილი წევრების მომრავლება დაასახელა. მისივე განმარტებით ამ გადაწყვეტილებით პარტიაში მიმდინარე მოვლენებს წინააღმდეგობა გაუწია. საპარლამენტო უმრავლესობის წევრი ნუკრი ქანთარია ნანა ყეინიშვილის გადაწყვეტილებას გამოეხმაურა. მისი თქმით, დეპუტატის წასვლა პარტიაში სამუშაო პროცესების შეფერხებას არ გამოიწვევს. ძალიან ბევრი ყოფილი ნაციონალი არის ქართული ოცნებიდან დღეს მაჟორიტარობის კანდიდატი. ამიტომ მე ერთ ადამიანს რანაირადაც შემეძლო ამისთვის წინააღმდეგობის გაწევა, ის ფორმა ავირჩიე. დღეს, როდესაც ისევ დავინახე იმის რეალური საფრთხე, რომ 2016 წლის არჩევნების მერე შეიძლება ნიღბებით შევიდნენ ნაციონალები და მერე იქ სულ სხვა მანტია მოისხან და კერძოდ გახდნენ ისევ ნაციონალები. დატოვა ახლა ეს არ არის დიდი ტრაგედია, არ იქნება ქართული ოცნებისთვის და ახლა რა თქმა უნდა არ დაგჭირდება ამისთვის მოსასულიერებელი კაპლები.